Artsia Mtavar Prokuraturasdan Samshenablo Kompaniya Centerpointis mier dazaralebuli menashenebi Arshil Qvelashvilis mimartaven. Mtavari prokuroris sakhelze dges mat tserilits ti miidanes. Shedakhsanebt Centerpointis dakotrobis shemdeg imave bazaze kompaniya Dersusi sheikna. Dazaralebulebi atskhadeban rom akhla Dersusi mat bineps khelmeore dqidis. Menashenebi binebis daqadagebas moitkhoven mat tsult prokuratura sakmis gamozieba dachkarebuli tempi daiqos rata trovla dakmoqopildes dazaralebulta interesebi. Მოვითხოვთ გამოძიების შესახებ ინფორმაცია გქონდეს. საზოგადოების ინტერესი ამ გამოძიების მიმდინარეობის შესახებ ძალიან დიდი. ჩვენი მოთხოვნაა, თავრა პროკურატურამ რომელსაც დაიწყო გამოძიება სენტპოინტზე დექსუსის საქმეზე, მიმართოს სასამართლოს და მოითხოვოს კომპანია დექსუსის და სენტპოინტის კუთილ ხონებაზე ხადაღის დადება. რადგანაც ეს ხონება რეალურად უნდა იყოს ამ ადამიანების რომელსაც გადაიხადეს აღნიშნულში თანხა ხელშეკრულების შესაბამისად, დღემდე ბინა ვერ მიიღეს და დღეს მიუხედავად გამოძიების დაწყებისა დექსუსი ბედავს და ყიდის ამ ადამიანების ბინებს სხვებზე.